ვაუ, მეგობრებო, ქორწილის ლუქს ვირჩევთ და მეორე ნაწილია. ძალიან მიხარია, 500 ლაიკი დაიმსახურა და მეორე ნაწილი წავიდა. ყველა წრიდან ვირჩევთ თითო რაღაცას, აი ახლა კი აუცილებლად, იმიტომ რომ ნუ ისეთი რაღაცა უნდა იყოს, რომელიც მოგვეწონება, ბეჭედი. ой, რატო დავაჭირე, ბეჭედი მომწონდა. კაი, ისევ ის ბეჭედი იყოს, კაი, ბეჭედი დავიტოვოთ, იმიტომ რომ ისევ ის ამოვიდა ძალიან კარგი. ვაუ, ფეხსაცმელი როგორ მომწონს! აუ, ფეხსაცმელი სასწაულია. აუ, არ არსებობს ამაზე უკეთესი უბრალოდ. ძალიან მაგარი ფეხსაცმელია. აუ, კაბა ცოტა არ უხდება ამ ფეხსაცმელს. მოდით მაშინ ტორტი იყოს. კაბა და თაიგული, კაბა და თაიგული გთხოვ ლამაზი. აუ, არა, არ მომწონს, მოდით კიდევ ერთხელ რა, კაბა და თაიგული, არც თაიგული არ მომწონს, არც კაბა. თაიგული ლამაზია. ეხლა კაბა, კაბა, გთხოვ, ლამაზი, გთხოვ. აუ, აუ, რა კარგია. ძალიან მაგარია, ფეხსაცმელი, თაიგული, ბეჭედი, კაბა, ღმერთო, ყველა უსუპერესია. არა, ძალიან მალე უნდა 700 ლაიკი, რომ მესამე ნაწილი უკვე როგორი იქნება, ძალიან მაინტერესებს. აბა მიდით, ვიაქტიუროთ უძალიანესად. 700 ლაიკი, კომენტარებში ბევრი სტიკერები დამირტყით და გამიზიარეთ. პაკა.